ისრაელელობა სამხედროებმა ჯენინის ტოვილთაბანაგიდან გასვლა დაიწყეს. მისიის ფარგლებში მოკლულია 13 паლესტინელი, ათასობით მოქალაქის კი თავიანთი სახლების დატოვება მოუწია. ამასთანავე დაიიღუპა ერთი ისრაელელი სამხედრო. სამხედრო მანქანების колонა შეტევის დაწყებიდან 48 საათზე ნაკლებ დროში გავიდა უკან. રોદესაც ઇઝરાઇલელი სამხედროები ბანაქსტოવેબ્ნენ, паલેસ્ટინომამებძოლებმა გააზი სექტორიდან ხუთი რაკეტა გაუშვეს ઇઝરાઇლის მიმართულებით, თუმცა ხუთივე გაანეიტრალეს. ઇઝરાઇლის სამხედრო ოპერაციის საფასუხოდ თელავივში რამდენიმე ადგილას ინციდენტები მოხდა. ઇઝરાઇლის პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ჯენინის ოპერაცია არ არის სერჯერადი ხასიათatis. ამ დროისთვის ვასრულებთ მისიას, თუმცა უნდა განვაცხადოთ რომ ჯენინში ჩატარებული ოპერაცია არ არის ერთჯერადი ხასიათის. ჩვენ გავაღრმავლებთ ჩვენს მისიას, ან ამ ეს საჭირო იქნება, რათა აღმოფხვრათテროરિზმი. ჩვენart დავუშვებთ რომ ჯენინი ისევテროристთა თავშე საფარი ქალაქი იყოს, სადაცテროરિზმს აღმოვაჩენთ, იქ დავარტყამთ. ისრაエルში ყმაყფილი არიან შედეგები თუმცა გაერომ დაგმომათი მასშტაბური საჰაერო და სახმელეთო ოპერაციები განსაკუთრებით კი საჰაერო დარტყმები ტოვილთაბანაგის მჭიდრო დასახლებულ ტერიტორიაზე ისრაელელი სამხედროები აცხადებენ რომ კონტრテროρισული ოპერაციის მიზანი იარაღის ამოღება დაテროристების დაგავება იყო პალესტინელები კი ამქმედებას ინტერვენცია დაფასებენ